შემდეგი ამანათი, მერვე ამანათია ეს უკვე. ხო, შეგახსენებთ, რომ ჩემი მხარდამჭერია ამ ამანათებში Georgian Time-ი, ამანათების გადაზიდვის სერვისი საქართველოდან პოლონეთში და პოლონეთიდან საქართველოში. ისინი დამეხმარნენ, რომ ამდენი ამანათი ჩამომეტანა. მათი გვერდები დათარგმნული იქნება ჩემთან კომენტარებში და შეგიძლიათ აი ესე იპოვოთ Facebook-ზე, ესე იპოვოთ TikTok-ზე. აბა, ვნახოთ ამაში რა დევს. ძალიან მსუბუქი ყუთია, საღმრთოვანებელი არაფერი არ იდება. დიდი ასოებით აწერია Made in China ძალიან დიდი ასოებით აწერია. და ვნახოთ აბა რა იდება ამ Made in China ყუთში. ოჰოჰო! რაღაცა ისეთი დევს, რასაც კაბელი მოყვება ხალხო. ო, ჭაღი. შემისწორეს წეღან ლუსტრა არაო. ეს არის ჭაღი, ხალხნო. ევროპულზე როგორ წავა არ ვიცი, იმიტომ რომ სხვანაირი შტეკერები აქვს, ნახეთ, აი ეს ოთხი ცალი დენთან დამაკავშირებელი ოთხი ცალი აქვს. მე ჩვენთან ორიანი მინახია მაქსიმუმ. როგორ წავა არ ვიცი, ეს ხო ამერიკული ამანათებია. აი ეს არის და ორი ცალი ეს მოყვება. აი ეს, ანუ ეს აქ მაგრდება, როგორც მივხვდი. ხო ხვდებით რა. ოღონდ კიდევ ვიმეორებ, არ ვიცი, ეს ვინმე მცოდნემ დამიწერეთ. ევროპულზე, ანუ ევროპულ დენზე და ასე შემდეგ, როგორ იმუშავებს? აი ეს სამი ოთხი ცალი რატომ მოყვება ეს? თუ წავა ჩვენსაზე ანუ თუ შეერთდება ჩვენ დენზე რა, აი ეს ოთხი ცალი მოყვება ნახეთ. ხო. ისე რა, ისე კაი რაღაცაა, ნორმალური რაღაცაა. და დღეისათვის ბოლო ამანათი, ნახოთ აბა ამაში რა დევს. ეს ყუთი არის. ო, ეს უკვე დაბრენდილი ყუთია და მე მგონი არის შტატივი. რაღაცა შტატივი. აი ეს არის შტატივი, აი ესეთი, ესე გამოიყურება. კამერის შტატივია თუ არ ვცდები, რომელიც სავარაუდოდ მე თვითონაც გავამადგება. კაი შეფუთული კი არის. ოღო. თავის დამცავით ძალიან ხარისხიანი შტატივია, აი ძალიან, ეს მოდელი ეს არის, მერე შეგიძლია ნახოთ. ნუ როგორ იხსნებ ეგეც არ ვიცი. ძალიან ხარისხიანი შტატივია, აი ძალიან. ეტყობა კიდევაც, ეს ალბათ მაღლა იწევა. უიმე, აუ რა კაი შტატივია. და ეს სტანდარტული, აი ესეთი სტანდარტული ისა აქვს. ოსმო და კამერები მაგდება ძირითადად ზემოთ, ანუ ოსმოს დამაგდება, ჩემი ოსმოს დამაგდება დარწმუნებული ვარ. ეს რაღაც კნოპკა აქვს და რისთვის არის ვერ ვხვდები. ხარისხით შტატივი არის, რავი, აი უმაღლეს დონეზე, რაღაც ხარისხი მომეწონა ძალიან. ესეც დაიდება ჩემ საიტზე, ანუ ყველაფერი აბსოლუტურად რის გაყიდვასაც გადავწყვეტთ ხოლმე, დაიდება ჩემ საიტზე დაკარგული ამანათები.გ. შეგიძლიათ შემოხვიდეთ, ადგილზევე გააფორმოთ შეკვეთა. ნუ კაი რაღაცა არის, რა თქმა უნდა, ახალი, ძალიან მომეწონა, ნუ ქვემოთაც დამცავი აქვს. ინსტრუქცია მოყვება და ამას ვერ ხვდები ინსტრუქცია რატო უნდა მოყვეს, საერთოდ, ანუ ძალიან მარტივი მისახვედრია რა არის, რისთვის გამოიყენება და ასე შემდეგ, მაგრამ ჩავაგდოთ ინსტრუქციაც, არ დავკარგოთ, გამოადგება ადამიანს, ვინც ამას შეიძენს. სულ ეს იყო მეგობრებო, დამთავრდა ჩვენი 10 ამანათი, გამოიწერეთ ჩემი გვერდი.